Morigi spekulacija da uari samšidobo politikas, radikaluri opozicija bidzina Ivanišulis ganzkhadebas sakutar interpretacija sargebs. Martvali gundis shepasebit, aghnishnulma paktma Morig jerze gamoashkarava ramdenada arsurt radikalebs kveqanashi mshvidoba da mshvidobiani gzit territoriuli mtlianobis aghdgena. Parlamentidan vrtavt Sopo Beridze, sadats politikuri ganzkhadebebi ketteba. Sopo gisment. Opozicija Bidzina Ivanišulis განცხადებით სპეკულირებას ისევ განაგრძობს, მიუხედავად იმისა, რომ მართველი პარტია მათგან ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის განცხადების ციტირებას ითხოვს, რადგან იცით, რომ ოპოზიცია ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს, რომ თითქოს ივანიშვილმა რუსეთისთვის ბოდიშის მოხდის საჭიროებაზე ისაუბრა. ბუნებრივია, ასეთ ციტირებას ჩვენ ხელისუფლების ოპონენტებისგან ვერ ვისმენთ, ვისმენთ მხოლოდ განცხადებებს პოლიტიკურს და მხოლოდ სურვილს იმისას, რომ საზოგადოება დაარწმუნონ, რომ თითქოს ივანიშვილმა რუსი ოკუპანტებისთვის ბოდიშის მოხდის საჭიროებაზე ისაუბრა. ასეთ ქმედებები არის ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო, როცა ცესხლის ალში გახვია საქართველოს ვაშინგტონმა ხელისუფლებამ და ამისთვის ბოდიში უნდა მოუხდოთ რუსეთი, მეც კი არაფერს არ ვსაუბრობს. კი ცხადია, მე ის გავიგე. ტექნიკურად, რა ვიცი, აბა მეტი ვიზებ საუბრო. ჩემი გადმოსახედიდან იმ მომენტში ჩვენ რუსეთთან ქონა დაპირისპირება და არა უშუალოდ ოსებთან. ოსები თბილისში ცხოვრობენ და ჩვენ არანაირი ხო კონფლიქტი არ ქონია, ზუსტად მაცნოურ ნიშნით. ჩვენ ქონა რუსეთთან კონფლიქტი. როდესაც ამბობს ბოდიში უნდა მოუხადოთ ჩვენ ოს ხალხს, ეს იმას ნიშნავს, რომ თურმე აგვისტოს ომი არ ყოფილა რუსეთის დაწყებული, არ მოახდინა რუსეთმა ჩვენი ტერიტორიების ოკუპირება და რუსეთის ასე ვთქვათ აგრესიის გამართლება არის პირდაპირ. ამ განცხადებების შემდეგ ქართული ოცნებისთვის ოპოზიცია ახლა უკვე სრულად და ბოლომდე ლუსტრირებულია. მართველი პარტიის წევრები ამბობენ, რომ ხელისუფლების ოპონენტები იტყუებიან და რომ ამ ტყუილს ერთადერთი მიზანი აქვს, როგორც ქართული ოცნება ამბობს, ოპოზიციის ინტერესში არ შედის ქვეყნის მშვიდობიანი პოლიტიკა და მათ ინტერესში საერთოდაც არ შედის მათი მტკიცებით საქართველოს ტერიტორიების გაერთიანება. აბა ერთი ფრაზა ვინმე თქოს, სად ითქო ან რუსეთი, ან მკვლელი, ან წამებელი, რომ ვინმე მის წინაშე, რომელიმე მათგანის წინაშე ბოდიში უნდა მოეხდეს. ერთი ფრაზა ვინმე დაასახელოს, მას შეეკითხეთ, დატყუილი რატო დაჭირდეთ და ბოლო-ბოლო უნდა ჩამოუყალიბდეთ ოსები და აფხაზები. ჩვენ რო ამბობთ, ჩვენი დები და ძმები არიან თუ არა ჩვენი დები და ძმები? კუნჩხვებში რომ ჩავარდნენ ურთიერთპარტიებაზე და ბოდიშზე, დიდი შერიგება ბოდიშის გარეშე არსებობს. რა გზას ურჩევთ, როცა ჩვენ ვამბობდით, რომ ისინი არიან ომის პარტიის წარმომადგენლები? გამოჩნდა თუ არა მარტივი და სრული ილუსტრაცია, მოხდა თუ არა იმის, რომ დიახ, ისინი ომის პარტიას წარმომადგენენ, ისინი ომის ნარატივს წარმოადგენენ? თო დიახ, ომი უნდათ მართლა. როგორც კი პირველი ნაბიჯები დიდი შერიგებისაკენ დაინახეს, ხმედითი ნაბიჯები იმწამსვე ამის საწინააღმდეგო ვითომ ემოციური კამპანია დაალაგეს და იტყუებიან, უბრალოდ იტყუებიან, რომ თითქოს ვიღაცამ თქვა, რომ რუსებს უნდა მოუხადოს ვინმე ბოდიში, ან ანწუხელის მკვლელს და მწამებელს უნდა მოუხადოს. ჩვენ დიდი შერიგება ამ ქვეყნის მხოლოდ ტერიტორიის კი არა, ხალხების გაერთიანება უნდა შევძლოთ ურთიერთპარტიებით, მიტევებით, გულშემთხვევით და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ის მკვლელი და მწამებელი და გმირების მწამებლები ისეთივე აფხაზები და ისეთივე ოსები არიან, როგორც მიხეილ სააკაშვილია ქართველი. და მიხეილ სააკაშვილის ქცევებით იხემძღვანელოს რომელიმე ოსმა ან აფხაზმა და ქართველებზე ილაპარაკოს, რომ ჩვენ მკვლელები და მწამებლები ვართ? მაშინ ამ ლოგიკით ხო შეუძლია იგივე დაალაგონ და ცოტა გონს მოეგონ, რაში შედიან და ვის სახელებს და გვარებს სრიან ამ თემაში? ერთადერთი გზა მითუმეტეს დღევანდელ მსოფლიოში იმისათვის, რომ საქართველოს ისტორიულ პერსპექტივაში თუ გაეხსნება მისი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შესაძლებლობა, ეს შესაძლებლობა გადის მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიან თანაარსებობაზე. მხოლოდ ეს არის უალტერნატივო გზა. ალტერნატიული გზაც არსებობს, რა თქმა უნდა. ეს არის ომის გზა. მე ვიმოდოვნებ, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები ღიად გამოხატავენ თავის დადებით დამოკიდებულებას საქართველოს მიერ გაცხადებულ ამ კაფეო პოლიტიკის მიმართ და ამით
იმ სპეკულაციებს, რომელიც სწორედ პოლარიზაციის გასაღრმავებლად სამშვიდობო პროცესის დაწყების თავიდანვე ჩასაკლავად არის მოწოდებული, რასაც ახლა ნაციონალური მოძრაობა და მათი სატელიტები აკეთებენ, იქნება როიტყვიან გაშიფრული და უგულებელყოფილი. ბიძინა ივანიშვილის მიერ გორში გაკეთებულმა განცხადებამ კაფეო წარმოაჩინა ის გადაულახავი უფსკული, რომელიც ერთმანეთისგან მიჯნავს ერთი მხრივ აგენტოკრატიას, რომელიც რადიკალი NGO-ებისა და რადიკალური ოპოზიციის სახით არის წარმოდგენილი და მეორე მხრივ ქართულ საზოგადოებას. დღეს ჩვენი ქვეყნის უმთავრესი მიზანი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაა და სანამ ეს არ მოხდება, მანამდე ქართული სახელმწიფოს არსებობა მუდამ საფრთხის ქვეშ იქნება. ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ერთადერთი გზა მშვიდობაა. ეს ხო მართველი პარტიის შეფასებები ოპოზიციის სპეკულაციებთან დაკავშირებით. ოპოზიცია ცდილობს უკვე რამდენიმე დღეა საზოგადოება დაარწმუნოს, რომ თითქოს ივანიშვილმა რუსეთისთვის ბოდიშის მოხდის საჭიროებაზე ისაუბრა. ამ სპეკულაციების ფონზე კი ხელისუფლების ოპონენტები ქართული ოცნებისთვის სრულად ლუსტრირებულები არიან. მართველი პარტია ამბობს, რომ ოპოზიციამ კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ მათ ინტერესებში საერთოდაც არ შედის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მშვიდობიანი გზა.